საღამო მშვიდობისა ლოტოს მოყვარულნო და კვლავ საღამო 19:45 წუთი რაღა თქმა უნდა და საქართველოს ეროვნული ლატარის ონლაინ პლატფორმა Facebook-ი და YouTube არხი, თან გამოიწერეთ YouTube არხი კრიმ. დიახ, ეთმობა ლოტო 5.35 ოქროს ბურთის ყოველდღიურ გათამაშებას. მინდა გითხრათ, რომ დღეს ორი გენიალური მუსიკოსის შემსრულებლის, ავტორის და მოკლედ სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ ორივე ლეგენდა. ელვის პრესლი და დევიდ ბოუი. აი ორი ლეგენდის დაბადების დღეა დღეს და სწორედ აი ამ ფაქტთან დაკავშირებით დავიწყოთ ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2271 ტირაჟი. ნახეთ რა ენის გასატეხია 85000 ლარზე მეტი ჯეკპოტი 85772, აი 772 რო ყოფილიყო ტირაჟი, კარგი იქნებოდა და 24000 ლარზე მეტი არის ჩვენი მეორე კატეგორია. ვნახოთ აბა დღევანდელ დღეს რა მოხდება. 3 2 1, ჩვენ დავიწყეთ. თქვენ კი ავტომატურად გაგიაქტიურდათ ბილეთები ტირაჟით 2271, ოღონდ ოქროს ბურთის ლოტო 5.35 რომ ქვია და ვნახოთ ახლა სიმბიოზი როგორ მოხდება ბილეთებსა და ლოტოტრონის ხასიათს და ქარს შორის. რა ბურთები იმარჯვებენ დღეს დღევანდელ ცვალებადი მიმართულების, მაგრამ საკმაოდ ძლიერ ქარში, რომელიც ყოველ საღამოს 19:45 წუთზე უბერავს ხოლმე და 18-მა იმარჯვა დღეს და პირველი ჩამოგვიგორდა 18 გვაქვს 2271 ტირაჟი გახსნა 18-მა. აბა მეორე ბურთი რა არის? ოთხიანია? კი ბატონო, ოთხიანი არის დღევანდელ ტირაჟის საბოლოო კომბინაციაში, ასე თქვა დღეს ლოტოტრონმა ოთხიანი აუცილებლად იქნებაო 18 და 4, ორი ბურთი ცნობილია, ველოდებით მესამეს და ჩამოგვიგორდნენ ლეგენდარული ჯორდანები, ჯორდანებიც მოგორდნენ დღეს და 23 დაჯდა დღევანდელ ჩვენს მესამე ნომრად და მეოთხე ბურთიც უკვე აქვეა და მოგორდა, ის არის 34. დიახ, 34-იც არის დღევანდელ გათამაშებაში. აბა ვნახოთ ბოლო ბურთი რა იქნება, იქნებ არა. ოქროს ბურთის გარეშე ვარ დღეს, მოკლედ რა გჭირს შენ ლოტოტრონ? 32 ჩამოაგორა ბოლო ბურთად და 2271 ტირაჟის საბოლოო კომბინაცია უნდა გადავიმეოროთ. წავიდა 18, 4, 23, 34 და 32. დავიღალე ჩამოთვლით, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიტყვი 18, 4, 23, 34 და 32. ასეთია საბოლოო კომბინაცია. შედეგებამდე, რა თქმა უნდა, ლოტო.ჯი, მეგობრებო, ლოტო.ჯი 2025 წელსაც გელოდებათ, რომ თუ განწყობაზე არ ხართ, რაღაცა მოიწყინეთ და ოდლაინ ხართ და ესე ფიქრობთ, ფილმის ყურებაც არ მინდა, არც სერიალის ყურება მინდა, რა გავაკეთო? მარტივია, ლოტო.ჯი დანარჩენს იქ ნახავთ ყველაფერს. შედეგები 646 გამარჯვებული მთლიანად მეხუთე, მეოთხე კატეგორია და მესამეში ერთმა თქვენთაგანმა იმარჯვა და მთლიანი ფონდი წაიღო 369 ლარი. მშვენიერი ამბავია დღევანდელ დღეს. ასეთი იყო დღევანდელი ტირაჟი. ვნახოთ ხვალ რა მოხდება. ერთი ლარი და 85000 ლარზე მეტი ჯეკპოტი გელოდებათ. ყველას მოგება.